Salut, მეგობრებო, ჩემს არხზე მოზენ ჯორჯია. დღეს ჩვენ თამაშობთ სურვილს გურწოსთან ერთად და დღეს ჩვენ გვექნება ჩალენჯი. ჩალენჯი სამეთ რაღაც ერთმანეთს დაუპირისპირდებით, მაგრამ ცოტა განსხვავებულად. მოკლედ 20 წუთი გვექნება ლოთი მოაგროვოთ და შემდეგ PvP არენაზე ერთმანეთს შევერგინებით. ამიტომ მეტი არაფერი მოგცა თქვენი და დავიწყოთ. მოიცა PvP არშელი. გაიწამეთ. Aya chelo strafa unda avilutut. Avi jabrot. Ete 20 წუთი. Mhm. Ah, chandav. Okay. Kai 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 mit. Kwebze var ugu. Ha? Kwebze var ugu. Mets. Kaot. Yes. To is. Aha, es mongre. Keep short. Ready? Chang. Arari escape. დარმაწყოს მე. მეც მინდა კი. ის რა არის? ხო ეს რა არის? რამდენი? 15. და წინ კიდე რა ვიცი, ბევრია და მე კიდე კინა ვაკრებე მამაც. ჩვენ ნამდვილად ფონ ხორჩავთ. არა. ხედო. ოქორ ჩამოხვი. რაღაცა ბევრი კინაო გავიგე. არა ვიხურე. არაფერია ხო? არა, ჯოაკი ერთი კინაც არა. აბა ჩანდა. აუ რა ბეცზე გადაჭი. ოქეი. ჯო ერთი კინა ვერ ვიგოი აჯანდა. 30 მეკობა. 20? 30? ახლა დაიმონდები თუ ვიგოი. საერთოდ დამე. რამდენი გოგოთ? იმა 3 წუთი პოვაის. 30 კინა მოანგრია 3 წუთი. ჩემი სეტია ვიწღე უკვე. აჰ ჩანდა ეს რა კინა. ჯო ახლა მე დრაკონს მოკლავ და მე ნახში. ოი იმ სკელეტონი. ოუში გამარტო. მოკუდი არა უშავს უნდა გააკეთ. აბა. ესეც ასე მიპოვე 1-4 კინა. What the hell? Get out. No. No. ჯო. ეგარი იმპოტიო და დავამუშავე. რა? ამას გადავამუშავე და ფანას კლიენტს დავწერე. 51. 51. 51. გადავთ, გადავთ. ოე, მეც მაქვს. ო, იდე, იდე დავლარი ქეი, what the fuck. არა, არა, არა. მიბერი, ოიმე. ვიყურები მაქით. ოიმე. ერთი ჩამოვიდე მან რა ხდება? შეგამოწმე. ოიმე. ოა კლავა და მე მგონი დაიმონდის. რა? დაიმონდი? არა, არა. მოკთხო დაიმონდი არ გოკთო, please, please, please. დაიმონდი რა კრიპერი? აჰა, კაი. შენ რა ნიმუშ? ახლა ვილიჯერ ფარმს გააკეთებს. იო, ფულსეთი მაქვს. რო რამე ერთმანეთის დატროლა შეიძლება. კიდე რკინე. შენი ხმამის ფისათხა. ერთას რო ამ დრო მაგის ხმამის. რკინებს ოდ. ეხა ამახებს რკინებს ხო ვიცი. უხარში არ დამჭეს. ოპა, იყო ამ რკინები. ე, აქ რა გინდა? ვა მანახი ეს რა. აგახი, let's go on. მსად უნდა ყოფილიყავ. კიდე შეხვდები და მოკლა. შე ჩემთან ხო არ ამოდი. აუ, თუნ ფრინავ მაგ ადამიანებში. რომ ხელა ქეივი გავაძრე. მაინც რამხი. ასე ამხელა. ოა, რა ხდება? ხაი, ჩემთან იქნება ეს ხოვიც. გამზდევს. რა ამხელა ქეივია? აი მე. ვა, მეორე ფონის. იმა ხეშედო, ხო, ნახშე ის მაგ. ოო, მაღლა არა ხოდი, მაღლა ამხელა ის ქონია. ვიდა თაფეთ გას. ხმაგოვი. აუ, ეს ხარი და რასაც ქვია. ორღა და ბოქრო. შანსი არა დაიმონდები რო იყოს. შენი იდო შენი. დაიმონდები სადა? აი, ნათი წუთი გავიდა უკვე. ხო, შენც გაქვს დანიშნული?
აი მაშ და დავანდოდ მე საათს უბრალოდ და გინაო დავაშავარტი მიდი მიდი ოპა ეს რა არის და ოპა გოლდი ჩიპოვე ჯობი ახლა ვედამნებთ ნახე ტიპი გამომყო ტიპი გამომყო ენგან კაი ფრედი ამობა კიცავეთ უნდა დაგასხოთოს ნუ მომყვები კადი რაში ნუ კაი აკეთე ეხა ვოლმე მაღლა საკმარი შერკინები იქონ 10 წუთი გავიდა 10 წუთი და დარჩი ო იქნება დაიმონდი აი ჯოგი არ და ო რა ხო ჩემი სახელი არ დაინახო ხო ჩემი სახელი არ დაინახო დის პოი მე შეხტა იპო მაგა იქნება მე ვიპოვე ჩესტები პირველ ნა ოპა ура суди шехта ხო მაგა ივანძულა გავდე ხე სპაუნ მე რომ ხელ ოკეი არა გთხო არ მოგდი არა გთხო მე ზომბიოზე ხედავ ეხა მოგდები და მე ვიღებ არა გთხო პლის გთხო არა მოიცა კიფ ინვენტორი რომ ყოსე ყოფილა ხომ რო დაიმონდები ორი ძალიან მქონე რამდენი ორი მეცორი მისთვის მეყოფა მისთვის ვა მე სხვა გიგმე მაქვს მოიმე ახტა დიეგმე ასე არა მე ყოველთვის კარგი გიგმე მაქვს ორი ეს ორი დაემონდი გოქთა ოპა ეს რა არა შიტ ჩემი წყალი კონტროლ ლავა აგი ახაც მიდი 2 წუთი მე დას გავუგეთე 1 წუთი და 1 კი უკვე ჯანო ოპა ოპა დან და ნო პრაიპო ნაი ცია მოიქი იო გავიდა დრო გავიდა მარა ფარი არ მაქვს ფარი არ მაქვს აი მე დაკრავთოთ დაშვა იუტი მესეც ასე აი მე შურსტოლ აი მე ძე არ დავეც აი გავიდეთ შუაში გაი სამი ორი ერთი ალმასის ნაჯახი მაქვს ოხ ჩემი აღარ ცხუმრობ დენ what are you doing oh no ოხ ტიპი ჯანდა არა ჯანდა ოინი არა no we can't cheese ეს ხო რა მეტი არც არ ფიქრიდება საბრძოლოდ. დე. სამი, ორი, ერთი. აჰ, ჩანდა. ჩანდა, ტიპი. ოუ, სნაპ. ოუ, სნაპ. კაი, მოდი საბოლო. ექსი რა კვარტო მაგითო ვიდი. აჰა. იკინის ნაჯახით მოგეცი ახლა. სამი, ორი, ერთი.
იო ხა, გუდარი ხა. ოუ, შნავ გამიტიშა. კაი, მოკლედ ეს იყო სულ ჩვენი ვიდეო, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ, გურწოს არხი გამოიწევით აღწერაში იქნება და მე თქვენ დახავთ აღარასდროს. Welcome this.